Thank you.
照片。民谋不是，民谋。民谋不是，民谋。民谋不是，民谋。民谋不是，ყველა იმ პრობლემაზე, რომელიც დღეს დგას ჩვენს ურთიერთობებში და ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის წინაშე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. ახლა კი სიტყვას თხოვ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დირექტორს, ამჟამად მოვალეობის შემსრულებელს, ბატონ ბუბა კუდავას, წარუდგინოს საზოგადოებას ხელნაწერთა ეროვნული ცენტრისა და სამინისტროს დაპირისპირების ძირითადი, ასე ვთქვათ, წავე პრობლემები და წარუდგინო საზოგადოებას ჩვენი მოთხოვნები. შეგიფასო საზოგადოება. მინიმალობა მოგზანებისათვის ჩვენო მხარდამჭერებო, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეგობრებო, მეგობართა საზოგადოების წევრებო, შეგიფასო სტაჟიორებო, ახალგაზრდებო, კალიგრაფებო, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის თანამშრომლებო. პირველ რიგში მე სურს გამოთქვა ცუხარება უდიდესი ქართველი მოღვაწის, ბატონი რეზო ჩხეიძის გარდაცვალების გამო და უთანაგრძნო ის ოჯახს და მთელ ქვეყანას. მეც იმ თაობის წარმომადგენელი ვარ, რომლის ცნობიერებაზე, სააზროვნო სისტემაზე ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ბატონი ეზოს არაჩვეულებრივმა ფილმებმა. ბოლო დროს ტელევიზიით სხვადასხვა საშუალებებით ჩვენ ძალიან დიდი ინფორმაცია მივიღეთ და შესაძლოა საზოგადოების ნაწილი ცოტა დაიბნა კიდევაც. ამიტომ კონცენტრაცია მინდა გავაკეთო ძირითად პრობლემებზე. არსებითი და არაარსებითი ერთმანეთში რო არაღვერიოს და ქრონოლოგიურად რო შევძლოთ დავალაგოთ არსებული პრობლემები. პირველი რეალური მიზეზი, რომელსაც მე და ჩვენი თანამშრომლები უკავშირებთ ამ დაძაბულ ვითარებას, ეს გახლავთ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დღევანდელ ტერიტორიასთან და სამომავლო ტერიტორიასთან დაკავშირებული საკითხები. როდესაც ასეთი საკითხები წყდება ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ადმინისტრაციის, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის კოლექტივის გვერდის ავლით, წყდება განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს კაბინეტებში, რა თქმა უნდა, ეს აძრავს ლეგიტიმურ ეჭვს, რომ ამოსავალი წერტილი ტერიტორიის გამოცვლისას არის არა ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ინტერესები, არა ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის სამომავლო განვითარება, არა მიზანი, რომ ხელნაწერთა ეროვნულმა ცენტრმა დაემკვიდროს თავისი კუთვნილი ადგილი, იქცეს ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ქალაქის ერთ-ერთ სავიზიტო ბარათად, ვინაიდან ამ კოლექციის დარი ჩვენ მხოლოდ ორი კოლექცია გვაქვს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრისა და ეროვნული მუზეუმისა, არამედ ჩდება ეჭვი, რომ ამოსავალი ინტერესი არის ჩვენი დღევანდელი ლოკაციის, რომელიც მოიხსენებათ საკმაოდ ისეთ აქტიურ სამშენებლო ზონაშია, ლოკაციის მიმართ გარკვეული ინტერესი. ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ რამდენჯერ დავაფიქსირეთ პოზიცია, რომ თუკი პრინციპულად უკეთესი ლოკაცია და შენობა არ იქნება, პრინციპულად უკეთესი, მაშინ ეს იქნება უკან გადადგმული ნაბიჯი, ვინაიდან სამომავლოდ 50 წლის განმავლობაში აღარავინ არ იზრუნებს, რომ ჯეროვანი შენობა იქნას აშენებული. დაიკარგება საშვილიშვილო შანსი. ჩვენ ვისმენთ არგუმენტებს, რომ გამოვიდეთ ქვეყნის დღევანდელი შესაძლებლობებიდან.
Amaze gwaq chven pasufi, gamovide chesadlebobebidan da gavaketot gzelvadiani gegma da nabich განვახორციელო, შეიძლება ამას მომუნდეს 5 წელი, 10 წელი, 15 წელი, მაგრამ ჩვენი გამოცდილებით 10 წელი და 15 წელი მალე გადის და შედეგად ჩვენ მივიღებდით ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთ სავიზიტო ბარათს და ღირსეულად, ისევე ღირსეულად წავდგებოდით სოფლიოს წინაშე, როგორც ამას აკეთებენ ჩვენი სომეხი კოლეგები. ჩაბძანდით და ნახეთ, როგორია სომხეთის საზოგადოების, სომხეთის ხელისუფლების დამოკიდებულება ხელნაწერთა ინსტიტუტისადმი, მატენადარანისადმი, მატენადარანს დღეს სომხეთში, ერევანში უკავია ყველაზე უფრო თვალსაჩინო ადგილი და სრულიად წარმატებულად მათ მოახერხეს რომ ექციათ ეს დაწესებულება ქვეყნის მთავარ სახედ. არანაკლები პოტენციალი აქვს ჩვენს კოლექციას და ჩვენ ვთვლით რომ ახალი შენობა და ახალი ტერიტორია არ უნდა იყოს უკან გადადგმული ნაბიჯი. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ გვრჩება ეჭვი, რომ ეს ყველაფერი არ გამომდინარეობს ჩვენი დაწესებულების, ჩვენი კოლექციის ინტერესებიდან. მეორე ასეთი პრინციპული საკითხი გახლავთ და დღესაც გახლავთ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის კოლექციის ერთიანობა და ხელშეუხებლობა. ყველამ კარგად იცის, ვინც აქ ბრძანდებით, რომ ეს კოლექცია გროვდებოდა საუკუნე ნახევრის განმავლობაში. გროვდებოდა ისეთი ადამიანების მიერ, როგორებიც იყვნენ ექვთიმე თაყაიშვილი, ილია ჭავჭავაძე, დიმიტრი ბაქრაძე, თედო ჟორდანია და სხვანი მრავალი. ნიკო დადიანმა, სამეგრელოს უკანასკნელმა მთავარმა, თავისი პირადი საოჯახო კოლექცია, უზარმაზარი კოლექცია, 200 ხელნაწერისგან შემდგარი, გადასცა ერს, გადასცა ქვეყანას იმისათვის, რომ ეს შემოკრების პროცესი, ამ შემოკრების პროცესში მიიღო მონაწილეობა. ჩვენ თუ ახლა დავიწყებთ გამოძიებას, თითეული აქ დაცული ხელნაწერი 50 წლის წინ, 100 წლის წინ, 150 წლის წინ, სად იყო დავანებული, დაუნჯებული, ვისი საკუთრება იყო, რომელი სახელმწიფო თუ არასახელმწიფო ორგანიზაციის, რომელი რელიგიური ორგანიზაციის, რომელი ოჯახის, რომელი კერძო პირის, ეს გამოიწვევს აბსოლუტურ ქაოს ერთი მხრივ და მეორე მხრივ ეს იქნება ძალიან ცუდი მესიჯი ზოგადად ჩვენი საზოგადოებისთვის, ძალიან ცუდი მესიჯი ჩვენი დაწესებულების კოლექტივისთვის, რომელიც ნახევარ საუკუნეზე მეტი ხანი უვლის ამ კოლექციას სათუთად და აბსოლუტური ენთუზიაზმის და სიყვარულის ხარჯზე. ჩვენ ბოლო ერთი წლის მანძილზე მივიღეთ დაახლოებით 3-4 წერილი ებრაელთა მუზეუმის ხელმძღვანელისაგან, რომელიც ითხოვდა უნიკალური ებრაული ხელნაწერის ლაილაშის ბიბლიის მუზეუმში დაბრუნებას. ამ ლაილაშის ბიბლია უნდა განმარტო, რომ გახლავთ ჩვენი კოლექციის, არამარტო ჩვენი კოლექციის, არამედ საქართველოს ერთ-ერთი უმთავრესი, ერთ-ერთი თვალსაჩინო მსოფლიო მნიშვნელობის კულტურული მემკვიდრეობის, ხელნაწერი მემკვიდრეობის ძეგლი. ამასთან დაკავშირებით, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ რამდენჯერმე ძალიან მკაფიოდ განვაცხადეთ, რომ გადაცემა აბსოლუტურად გამორიცხულია ზემოთ დასახელებული მიზეზების გამო, თუმცა ჩვენ მზადავართ თანამშრომლობისათვის, იმისათვის, რომ ებრაელთა მუზეუმის ექსპონირებაში მივიღოთ მონაწილეობა. ძალიან კარგი საქმე გაკეთდა, რომ გარემონტდა ეს მუზეუმი. ძალიან კარგია, რომ მხარდაჭერა აქვს ამ მუზეუმს და ჩვენც მზად ვიყავით და ვართ, რომ ჩვენი წილი მხარდაჭერა აღმოგვეჩინა ამ მუზეუმის ექსპოზიციისათვის. თუმცა ჩვენ დავინახეთ, რომ ჩვენი ეს მხარდაჭერა ექსპოზიციაში მიგვეღო მონაწილეობა არ აღმოჩნდა საკმარისი და ყველაფერი ნაბიჯ-ნაბიჯ მიდიოდა იქით, რომ ეს ხელნაწერი გადასცემოდა ებრაელთა მუზეუმს. ეს ეჭვი გაამყარა ერთი მხრივ მისი ხელმძღვანელის დაჟინებულმა, რამდენიმე გზის ღიად გაცხადებულმა ფრაზებმა, რომ ყველაფერი გადაწყვეტილია და ყველაფერი ძალიან მალე მოხდება, და მეორე მხრივ გამოიწვია ეჭვი განათლებისა და მეცნიერების სამინისტროდან პირადად ჩემზე და ადმინისტრაციაზე განხორციელებულმა ზეწოლამ
ლაილაშის ბიბლიასთან დაკავშირებით. Კერძოდ მისი ხემძღვანელის მოთხოვნებზე, მისი ხემძღვანელის ზარებზე, ისიერად წუთებში რეაგირებდნენ ხოლმე განათლებისა და მეცნიერების მინისტრი და მისი პირველი მოადგილე, მაშინ როცა ჩვენ წინაშე მდგარი პრობლემები და ამოცანები წლობით, თვეობით და კვირობით ვერ წყდებოდა, მათ შორის ძალიან მარტივი გადასაწყვეტი საკითხები. ამანაც დაბადა ლეგიტიმური ეჭვი, რომ ჩვენს კოლეგებს, ებრაელთა მუზეუმს, არაფერს არ უეჭი და მუზეუმს ძალიან კარგი, რომ აქვს ძალიან კარგი ექსპონირების საშუალება, განვითარების საშუალება, დაბადა ეჭვი, რომ მათ აქვთ მხარდაჭერა ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ინტერესების საზიანოდ. ეს ორი პრინციპული საკითხი გახლდათ, რასაც სადაც ჩვენ პრინციპული პოზიცია დავაფიქსირებთ. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის თელმა კოლექტივმა, აბსოლუტურად ყველამ, 110-მა თანამშრომელმა ხელი მოაწერა განცხადებას, სადაც ისინი დაუშვებლად მიიჩნევენ ამ ხელნაწერის გადაცემას. შემდეგი პრობლემა გახლავთ, ძირითადი მიზეზი აღქმა. მე, როგორც მოგახსენეთ, ეს არ არის ჩვენი აზრი, ეს არის რეალობა, რომ საქართველოს მსოფლიო მნიშვნელობის, ზოგად საკაცობრიო, ზოგად სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის ორი ძირითადი კოლექცია გააჩნია. ეროვნული მუზეუმისა და ხელნაწერთა ეროვნული ცენტრისა. ამ მასშტაბის, ამ მნიშვნელობის, ამ სიძველის, ამ სისრულის კოლექცია სხვა ჩვენ ქვეყანას არ აქვს. ჩვენ ვთვლით, რომ შესაბამისი უნდა იყოს ჩვენი მაკონტროლებელი ორგანოს დამოკიდებულება, შესაბამისი უნდა იყოს აღქმა და უნდა ვგრძნობდეთ ჩვენ პატივისცემას ჩვენი თანამშრომლების მიმართ. ეს დამოკიდებულება სამწუხაროდ გამოხატულია იმაში, რომ ჩვენ ერთი კვირის მანძილზე მაგალითად განვიცდიდით ზეწოლას, რომ ჩვენი სახელწოდება მოგვეხსენიებინა როგორც განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი. ეს ერთი მხრივ არის კანონის დარღვევა, იმიტომ რომ ჩვენ მთავრობის დადგენილებით ჰქვია ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი, და მეორე მხრივ არის არასწორი მესიჯი, არასწორი დამოკიდებულება და ძალიან კარგად აჩვენებს აი ამ პრობლემების არს, რომელზეც მოგახსენებ. ამ ყველაფერს, ეს მოგახსენებ ძირითადი მიზეზები, ამ ყველაფერს მოყვა შემდეგ, რა თქმა უნდა, როგორც არის ხოლმე სამწუხარო ჩვენ საზოგადოებაში ხანდახან მიღებული მეთოდი, ამ პრობლემების მოგვარება ზეწოლით, ამ პრობლემების მოგვარება დისკრედიტაციით, ამ პრობლემების მოგვარება ხელმძღვანელის გვერდზე გადაწევით. ამას მოყვა ბიუროკრატიული მექანიზმების ჩართვა, ამას მოყვა აუდიტის სამსახურის შემოსვლა. ჩვენ მივესალმებით, ხაზგასმით უნდა განვაცხოთ, მივესალმებით აუდიტის სამსახურის საქმიანობას. ნეტავ ხშირად მოდიოდნენ, ხშირად ინტერესდებოდნენ არა მარტო მიმდინარე საქმეებით, არამედ ჩვენი მატერიალური მდგომარეობით, ჩვენს წინააღმდეგ შემდგარი ამოცანებით და პრობლემებით. და ნაცადი ხერხი, ვიდრე აუდიტის დასკვნა დაიდებოდა, მანამდე წინასწარ განათლებისა და მეცნიერების მინისტრი აანონსებს, რომ არის ძალიან ძნელი დარღვევები, აანონსებს, რომ შესაძლოა საქმე გადაეგზავნოს სხვა ორგანოებს. ხაზს უსვავ, ამის უფლება განათლებისა და მეცნიერების მინისტრს, რომელიც უნდა იყოს ობიექტური აუდიტით უნდა იყოს დაინტერესებული, ამის უფლება მას არ აქვს. ჯერ აუდიტის დასკვნა არ არსებობს, ჯერ არსებობს აუდიტის დასკვნის პროექტი. ამ პროექტს ჩვენ გავეცანი და გვაქვს აბსოლუტურად ყველაფერზე ამომწურავი პასუხი, და ვიდრე ჩვენი პასუხი გაიგზავნება და ვიდრე საბოლოო დასკვნა არ დაიდება, მანამდე, როდესაც მინისტრი აცხადებს, რომ არის დარღვევები და არ არის გამორიცხული, რომ სხვა სამსახურები ჩაერთონ, რა დავარქვათ ამას? თუ არა ზეწოლა, თუ არა დისკრედიტაცია, თუ არა წინასწარ გამიზნული სურვილი, რომ თანამდებობას ჩამოაშორო გამოცხადებულ საკონკურსო პროცესში ერთ-ერთი რეალური კანდიდატი და ამ პროცესებს ჩამოაშორო მთლიანად. ამას მოყვა ამ ჩვენ დაპირისპირებებს ის, რომ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ჯერ გადაყვანილ იქნა მოვალეობის შემსრულებლად და შემდეგ კი გამოცხადა კონკურსი მინიმალური ვადით. თქვენ წარმოიდგინეთ, მინიმალური ვადით 10 დღეს განსაზღვრავს კანონი, და მინიმალური ვადა დაიდო იმისათვის, რომ კანდიდატებმა შეიტანონ განცხადებები.
Mă mi-a gândit martor rom. Xelnazerta Institutis, mașinel Xelnazerta Institutis director, tuen წარმოიდგინეთ, საბჭოთა პერიოდშიც კი ირჩევდნენ თანამშრომლები. 2006 წლიდან დირექტორს ირჩევს თან მეცნიერ თანამშრომელთა მიერ არჩეული სამეცნიერო საბჭო. Ეს უფლება სამეცნიერო საბჭოს, რომლის არჩეული გახლავართ მე, ჩამოერთვა სამწუხაროდ ჩვენი მონაწილეობის გარეშე, ყოველგვარი საჯარო განხილვების გარეშე, ჩვენგან მოულოდნელად ჩამოერთვა 2011 წელს და იმის ნაცვლად, რომ ჩვენ მიგვეღო შედეგად, რომ ეს უფლება დაბრუნებოდა დაწესებულებას, დაბრუნებოდა მის სამეცნიერო საბჭოს, ძალიან წარმატებულად ამ დაპირისპირების ფონზე გამოიხენა განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა. Და ჯერ გადაიყვანა მოვალეობის შემსრულებლად, შემდეგ კი გამოაცხადა კონკურსი. Და კიდევ ერთი აბსოლუტურად გაუგებარი რამ, ის პრობლემები, რასაც ჩვენ წლების განმავლობაში ყველა მინისტრთან, მათ შორის დღევანდელი განათლებისა და მეცნიერების მინისტრთან ვაყენებდით, ეხლა არის მცდელობა, რომ ეს პრობლემები, რომელიც ვერ გვარდებოდა არაადეკვატური ბიუჯეტის გამო, შემოგვიბრუნონ, ისე წარმოაჩინონ, თითქოს ჩვენი ბრალია თუკი საცავების მდგომარეობა, შენობის მდგომარეობა, უსაფრთხოების საკითხები, ინფრასტრუქტურის საკითხები არ არის მოგვარებული. Ვერც იქნება ბატონებო მოგვარებული, ვინაიდან გაგაცნობთ ჩვენი ბიუჯეტის საჯარო ინფორმაციაც არის გამოკრული, შეგიძლიათ ნახოთ, დღეს ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს ჩვენ ქვეყანაში ჩვენი ტიპის დაწესებულებებს შორის აქვს ყველაზე უფრო არაადეკვატური ანაზღაურება, სასაცილო სამარცხვინო ანაზღაურება. 875 000 ლარი, ამაში შედის 110 თანამშრომლის ანაზღაურება, ამაში შედის ხელნაწერთა მოვლა, შენახვა, პატრონობა, რესტავრაცია, დიგიტალიზაცია, კვლევა, ექსპედიცია, კოლექციის შევსება, გამოფენა, გამოცემა, საგანმანათლებლო პროექტები და ასე შემდეგ. Რა თქმა უნდა, არაფრისთვის საკმარისი ეს ბიუჯეტი არ არის და თუ კი რამეს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი ახერხებდა და მე მგონი რაღაცას ახერხებდა, გაიცანით აქ ინფორმაციას, მინდა ხაზი გაუსვა, რომ ყოველივე ეს გახლავთ ჩვენი თანამშრომლების დამსახურება. მათი აქტიურობის ხარჯზე, მათი კომპეტენციის ხარჯზე, მათი დაჟინებული მოქმედებების ხარჯზე ჩვენ ვახერხებდით, რომ მიგვეღო დამატებითი დაფინანსება. მიგვეღო სხვადასხვა სახელმწიფო და არასახელმწიფო უწყებებისაგან. მიგვეღო შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდისაგან. მიგვეღო ჩვენი მეგობრებისაგან, მეგობართა საზოგადოებისაგან, პირადი მეგობრებისაგან, ჩვენი ცენტრის მეგობრებისაგან. ეხლა ირკვევა, რომ ეს ყველაფერი დამატებითი დაფინანსება, რასაც ჩვენ ვახერხებდით, თურმე ყოფილა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს დამსახურება. ეხლა ირკვევა, რომ თურმე წარუმატებელი მენეჯმენტი ყოფილა ჩვენთან. ეს ძირბასო მეგობრებო, არ გახლავთ ჩემი როგორც მართველის შეურაცხყოფა, ეს გახლავთ იმ ადამიანების შეურაცხყოფა, რომელიც წლების განმავლობაში ენთუზიაზმით მუშაობდნენ. წლების განმავლობაში ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით კარდაკარ დავდიოდით იმისათვის, რომ მოგოპოვებინა დამატებითი დაფინანსება. აქ მე ხედავ ძალიან ბევრ ადამიანს, რომელთანაც ჩვენი თანამშრომლები პირადად მე ძალიან ბევრი სათხოვარით მოვსულვართ, ხარდაჭერის თხოვნით მოვსულვართ და ეს ხარდაჭერა თქვენ არ მომიჩენიათ. ეხლა კი ირკვევა, რომ ეს ყველაფერი არის წარუმატებელი საქმიანობა, ეს ყველაფერი არის პრობლემების მოუგვარებლობა. მე აქ მაქ განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მიმართ გაგზავნილი წერილი, 20 აგვისტო 2013 წელი, თითქმის 2 წელი გავიდა ამის შემდეგ და მე აქ ჩამოთვლილი მქონდა პრობლემები შენობასთან დაკავშირებული, თან დეტალური აღწერილობები, საცავებთან დაკავშირებული, რესტავრაცია, საგამოფენო დარბაზი, ექსპედიციების განხორციელების შეუძლებლობა, გამოცემები, მონაცემთა ბაზები, კოლექციის შევსება, შენობის დაცვა უსაფრთხოებასთან დაკავშირებული საკითხები, გათბობა კონდენსირებასთან დაკავშირებული საკითხები. ჩვენ ვართ ერთადერთი ამ ტიპის სახელმწიფო დაწესებულება, მე მგონი, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს სისტემაში, რომელსაც ელემენტარული გათბობის პირობები არ აქვს ზამთარში. კომუნალური ხარჯები, ხელფასები,
და ყოველივე ამის გადაჭრაში თანადგომას თხოვდით განათლებისა და მეცნიერების მინისტრს. ორი წელი გავიდა და კოლეგები დამემოწმონ, რომ აქედან არც ერთი პრინციპული საკითხი დღემდე მოგვარებული არ არის. უკაცრავად სიტყვა გამიგრძელდა, მაგრამ მაქვს სურვილი გარკვეულ საკითხებზე კიდევ გავაკეთო კომენტარი. Რა არის ჩვენთვის მიუღებელი? ჩვენთვის მიუღებელი არის დამოკიდებულება. დამოკიდებულება, რომ განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ უკეთ იცის, რა უნდა, რა ჭირდება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს. ეს არის დამოკიდებულება, არასწორი დამოკიდებულება ჩვენი კოლექციის მიმართ. ეს არ არის სწორი დამოკიდებულება ჩვენი კოლექტივის და ჩვენი დამსახურებული თანამშრომლების მიმართ. და ჩვენთვის მიუღებელია მიდგომა, ჩვენთვის მიუღებელია ძალადობა, ჩვენთვის მიუღებელია არჩევის, ხელმძღვანელის არჩევის წესი, რომელიც წაერთვა, ეს უფლება წაერთვა დაწესებულებას. ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, აქ არ არის ჩემზე საუბარი. ვინც მე კარგად მიცნობს პიროვნულად, ვინც მე კარგად მიცნობს ჩემი სპეციალობიდან და საქმიანობიდან გამომდინარე, მე მგონი კარგად მიხვდება, რომ ჩემთვის საკეთებელი ძალიან ბევრგან არის. მე სადაც არ უნდა ვიყო ისევე, როგორც ძალიან ბევრი თქვენგანი და ყველა თავის საქმეზე შეყვარებული ადამიანი ყველგან მონახავს საკეთებს, ყველგან მონახავს საქმეს. ამაში არ არის პრობლემა. პრობლემა არის დამოკიდებულებაში, რომ წაართვა კოლექტივს თავისი ხელმძღვანელის არჩევის უფლება, გადაწყვიტო, რომ ეს შენ უკეთ შეგიძლია და კაბინეტში დაიბარო კონსულტაციებისთვის სამომავლო კანდიდატი. კაბინეტში დაიბარო შუაღამისას ჩვენი სამი მეცნიერ თანამშრომელი. და ასეთი მიდგომები. ჩვენთვის მიუღებელია ის, რომ ხაზი გადაუსვა აბსოლუტურად ყველაფერს, რაც გაკეთებულა, და რაც გაკეთებულა, იმისი ძალიან მცირე ნაწილი აქ არის გამოფენილი და გაცილებით მეტი თქვენ უწყვეთ. მიუღებელია ის, რომ ერთხელ არ იქნა აღნიშნული ჩვენი უკიდურესი გაჭირვების პირობებში, როგორ ხერხდებოდა პროექტების განხორციელება, და ვფიქრობ, ეს უფრო ბევრ კითხვის ნიშანს ბადებს, როგორ ახერხებდა დაწესებულება ფუნქციონირებას. ასევე ჩვენთვის მიუღებელია კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ საფრთხე ექმნებოდეს ჩვენი კოლექციის ერთიანობას. ძალიან მოხარულები ვართ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით საქართველოს მთავრობის კანცელარიამ გააკეთა ოფიციალური განცხადება, რომ ლაილაშის ბიბლიის გატანა არ იგეგმება ხელნაწერთა ეროვნული ცენტრიდან. ძალიან კარგი როლი შეასრულა განცხადებამ, თუმცა მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებას, ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს, გამომდინარე განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ გადადგმული ნაბიჯებიდან მართებს კვლავაც და კვლავაც მართებს სიფხიზლე. ეს საკითხი, ჩემი პირადი გამოცდილება, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის კოლექტივის გამოცდილება, უფროსი თაობის გამოცდილება კარნახობს, რომ ეს საკითხი პერიოდულად ყურადღების მოდუნების შემთხვევაში წელიწადში რამდენჯერმე ან რამდენიმე წელიწადში ერთხელ შეიძლება კვლავაც დაისვას. და ყველას გთხოვთ, სადაც არ უნდა მუშაობდეთ, რა პოზიციაზეც არ უნდა იყოთ, ვისაც გული შეგტკივათ, ყოველთვის ეს სიფხიზლე გქონდეთ. და იგივეს უმეორებ მე ჩემ თავს, სადაც არ უნდა ვიყო, მე ამ საკითხზე ყურადღებას ნამდვილად არ მოვარდნი. კიდევ, როგორც მოგახსენებთ, მიუღებელია ჩვენთვის თანამშრომელთა გათიშვის მცდელობა. წარმოდგენილია თითქოს ერთკაცშია პრობლემა და ერთკაცს, როგორც კი მოაშეურებ ამ დაწესებულებას, კოლექტივს ყველაფერზე დაიყოლიებ. მინდა ვუთხრა ასეთ ადამიანებს, რომ ეს საფუძველშივე განწირულია, ვინაიდან პრინციპულ საკითხს, რაც არ უნდა განსხვავებული აზრები ჰქონდეს კონკრეტულ პროექტებთან დაკავშირებით, პრინციპულ საკითხებთან დაკავშირებით, ჩვენი დაწესებულება, სამი არაჩვეულებრივი თაობა არის ერთსულოვანი. ერთი თაობა, რომელიც დაარსების დღიდან
დღემდე მუშაობენ ჩვენთან და მივესალმები მათ უღრმესი პატივისცემა ჩვენ გვიფასო თანამშრომლობა გადაგმო საქართველოს კალბატონო ციალა კალბატონო ნანა და ყველას დიდი პატივისცემა ჩვენი ამ თაობისგან ჩვენ მემკვიდრეობით მივიღეთ დამოკიდებულება ეს დამოკიდებულება ჩვენში არ მოფრენილა ციდან ეს დამოკიდებულება გადაეცა საშუალო თაობას რომელსაც ყველაზე უფრო მძიმე პერიოდში მოუწია ახალგაზრდობის გატარება და იგივე დამოკიდებულება აქვს ამ არაჩვეულებრივ ახალგაზრდა თაობას და თუ ვინმეს აქვს ილუზია რომ მე ვინმეს თანამდებობის გადასარჩენად ვეფარები თავისუფლად შეუძლია ესაუბროს ჩემგან დამოუკიდებლად ამ ადამიანებს თუ ვინმეს აქვს ილუზია რომ ამ კოლექტივში არიან ადამიანები რომლებიც ადვილად ეგებიან პროვოკაციებს და ადვილად ექცევიან ჩემი გავლენის ქვეშ ეს უპირველეს ყოვლისა გახლავთ აი ამ კოლექტივის შეურაცხყოფა ჩვენ ვფიქრობთ რომ ამ წლები პირადად მე ჩვენ ყველანი ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის კოლექტივი ამ წლების განმავლობაში არ ვახორციელებდით მხოლოდ ძალიან მნიშვნელოვან პროექტებს ჩვენ არ ვაშენებდით მხოლოდ სისტემებს ჩვენ ვფიქრობთ რომ უპირველეს ყოვლისა ვაშენებდით დამოკიდებულებებს ვამყარებდით დამოკიდებულებებს რაც იყო ჩვენი თანამშრომლებისა კოლექციის მიმართ და თანამშრომლებისა თაობებისა ერთმანეთთან და ჩემთვის ყველაზე ძვირფასი ეს დამოკიდებულებებია რაც მე ამ დაწესებულებაში მუშაობ მოგეხსენებათ ეს არაჩვეულებრივი დაწესებულება დაარსა დიდმა ქართველმა ილია ბულაძემ რომელიც გახდა ინიციატორი და რომელიც გახდა პირველი ხელმძღვანელი ამ დაწესებულებისა მე ღმერთმა მარგუნა ბედი თუ პატივი რომ შდარიყავი მის კაბინეტში და ღიარ გასულა რომ მე ამ ადამიანზე არ მეფიქროს მის დამსახურებაზე და მის დამოკიდებულებებზე და ძალიან ხშირად რთულ პერიოდებში მე უსვამ ჩემ თავს კითხვას როგორ მოიქცეოდა ილია ბულაძე ასეთ შემთხვევაში მე მგონია რომ ჩვენთვის პრინციპულ აი ამ ზემოჩამოთვლილ საკითხებში ზუსტად ისეთ გადაწყვეტილებებს მიიღებდა იგი როგორცაც ჩვენ ვიღებთ ახლა დღეს არის გამოცხადებული დირექტორის თანამდებობაზე კონკურსი ნამდვილად არ ვიცი როგორ მოიქცეოდა ილია ბულაძე ამ შემთხვევაში მას შეიძლებოდა არანაირი სურვილი არ ქონოდა მას შეიძლებოდა ეთქვა რომ მე ამ თამაშში მონაწილეობას არ მივიღებ მას იგი შეიძლებოდა გულის ტივილით გარიდებოდა ამ პროცესს რაღა დაგიმალო და იგივე ცდუნება მეც მაქვს თუმცა ჩემ თანამშრომლებთან მეგობრებთან ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეგობრებთან ურთიერთობამ მათი მოსაზრებების მოსმენამ იმ საერთო განწყობილებამ რაც დღეს ჩვენ შორის უფევს გადამაწყვეტინა რომ მე შევიტანო განცხადება ამ საკონკურსო დიდი მადლობა თქვენი დამოკიდებულებისთვის თქვენი სიყვარულისთვის თქვენი თანაგრძნობისთვის ახლა კი მინდა სიტყვა თხოვო ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ყველაზე უხუცეს მეცნიერ თანამშრომელს, რომელიც დაარსების დღიდან მუშაობს ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში და ემსახურება ქვეყნის კულტურულ მემკვიდრეობას, ბატონ მიხეილ ქართარიას თხოვთ. მე გახლავართ თაობის წარმომადგენელი რომელიც პირდაპირ უყურებდა ამ დაწესებულების დაარსების ფაქტს და რაც მთავარია აი ამ ინსტიტუტის მშენებლობის ფაქტს მე არ შემიძლია არ გავიხსენო მაშინდელი აკადემიის ვიცე-პრეზიდენტი თვალი
რომელიც აქტიურად ხელმძღვანელობდა ამ შენებლობას, ჩვენი ინსტიტუტის შენებლობას და დამთავრდა რა ეს შენებლობა პირველი დასკვნა მისგან რაც იყო, რომ ეს შენობა ჩვენი ინსტიტუტის მომავლისათვის და საქმიანობისათვის თლად გამოსადეგარი არის, მაგრამ მასში სხვა გამოსავალი არის. მე მეკუთვნი იმ თაობას, რომელიც აქტიურად იყო ჩაბმული ყველა დირექტორის მიერ იმ საერთო საზოგადოებრივ და მეცნიერულ საქმიანობაში, რომელიც ჩვენს დაწესებულებაში მიმდინარეობდა. ეს იყო განსვენებული ილია ბულაძე, განსვენებული ელენე მეტრეველი, ვერთმაკარტად ამყოფოს ზაზა ალექსისა და ვერთმაკარტად ამყოფოს ბობა კუდავა. ეს დირექტორები სულ ყველანი ცდილობდნენ იმას და დღესაც ცდილობენ იმას, რომ შეკავშირებული ყოფილიყო ყოველი ჩვენი თაგანი, ჩვენი კოლექტივის ყველა წევრი. ეს ამბავი რაც დაიწყო და მოხდა, ჩვენ არცერთმა კაცმა ეს არ ვიცოდით, მანამ არ მოვისმინეთ ტელევიზორში განათლების მინისტრის განცხადება. ეს იყო უპატივცემულობა ჩვენი კოლექტივისა იმ დაწესებულების თანამშრომელთათვის, თანამშრომელთა მიმართ, რომელთა სახელს უკავშირდება ქართული ფილოლოგიის განვითარების მეტად დიდი პერიოდი და ეტაპი. ყველა ვიცით, მაგრამ მაინც უნდა გავიმეორო, რომ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი, ანდა ხელნაწერთა ინსტიტუტი პირველად მას პალეოგრაფიის ინსტიტუტი დაარქვეს, გახლავთ დაწესებულება, რომელზედაც მთელი არა მარტო თბილისის, არამედ მთელი ქართული ჰუმანიტარული მეცნიერების განვითარების ყველა საფეხური ეყრდნობოდა მას. ამიტომ ძალიან საწყენია და ძალიან გულსადკენია ის ფაქტი, რომ განათლების ხელმძღვანელობა აი ამ დიდ კოლექტივს, დიდ შემოქმედებით კოლექტივს, მასთან არცევს ისეთ დიდ პატივს, სათანადო პატივს, რომ მისთვის გაეგებინებინა თუნდაც ესეთი გადაკვრით, გაეგებინებია ის გადაწყვეტილება, რომელიც განათლების სამინისტრო მიიღო. მე გამოვხატავ მთელი ჩვენი თანამშრომლების ერთიან აზრს, ერთ შეიძლება რამდენიმე განსხვავებული პირი ყავდეს, მაგრამ ამას ვერ ვხედავ ჩვენ მაინც, ერთიან აზრს, რომ ეს ატეხილი გაუგებრობა და ეს მასთან გამოტანილი საზოგადოების წინ გამოტანილი განსჯა ხელნაწერთა ინსტიტუტის არაობიექტური განსჯა ვიტყოდი, არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ დიდი შეურაცხყოფა ყველა ჩვენთაგანისა. მე გამოვხატავ ყველა იმის აზრს ჩვენი ინსტიტუტიდან, ვისაც მიაჩნია, რომ დღევანდელი ჩვენი დირექტორი არის შესანიშნავი მემკვიდრე იმ გამოჩენილი დირექტორებისა, რომელიც აქ გამოყავდა ჩვენს ინსტიტუტს. მე მიაჩნია, რომ ბატონმა ბუბამ ჩვენს ინსტიტუტს მისცა სხვა გაკანებას. ხელნაწერთა ინსტიტუტი ადრიელ წლებში იყო დიდი სამეცნიერო კერა, მხოლოდ სამეცნიერო ინტერესებით არსებობდა ეს დაწესებულება. დღეს ხელნაწერთა ინსტიტუტი მთელ საქართველოს თითქმის ყველა კუთხეში ცნობილია იმ ახალი მიმართულებებით, რომელიც ბატონმა ბუბამ შემოიტანა და დაამკვიდრა ჩვენს ინსტიტუტში. სწორედ ამის შედეგი გახდა თავ რამდენიმე დღის წინათ ბატონმა ბუბამ მიიღო ოქროს ფრთა, რომელიც კალიგრაფიული სკოლის დამკვიდრებით და ქართველ ბავშვებს, რომლებიც დღეს ასოებიც ხო არიციან, აი ამ კალიგრაფიული სკოლაში ჩართო. ამიტომ მე ყველას აზრს გამოვხატავ, თუ ჩვენს განათლების სამინისტროს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ჩვენ ყავს ძალიან კარგი დირექტორი, რომელიც ფიქრობს ყველა ჩვენ თაგანზე და განსაკუთრებით ბოლო ხანებში თუ გადაათვალიერებთ იმ პუბლიკაციებს, რომელიც ჩვენ ინსტიტუტის სახელით გამოვიდა და ამშვენებდა ეს ციგნები ყველა დიდ სამეცნიერო ცენტრს. ამიტომ დიდი მადლობა თქვენ, რომ მომბრძანით, დიდი მადლობა, რომ ჩვენ გვიჭერთ მხარს, დიდი მადლობა იმისათვის, რომ თქვენი ხმა აუცილებლად მიწვდება იმ დაწესებულებას და იმ ადამიანებს, რომლებმაც ასე
კაცად გადაწყვეტეს და გამოუტანეს განაჩენი ჩვენს ინსტიტუტის ხელმძღვანელს და ჩვენს ყველა თანამშრომელს. დიდი მადლობა. Ai თანამშრომლებს ხოლმე სიტყვას მაქვს პატივი სიტყვა თქო ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მხარდაჭერს ბატონ ლაშა თაბუკაშვილს. Აღარ დაგველია სანერვიულო. Აღარ დაგველია და უკვე რაღაც უცნაურ რიტმულობას იჩენს ეს ჩინოვნიკური გზავნილები, რომ ინტელექტი საკუთარი საქმის სიყვარული, შეუპოვრობა, დაუმორჩილებლობა დაზიადდება. თითქოს ვერც კი წარმოვიდგენი, თუ კი ხელნაწერთა ინსტიტუტს, ანუ იდეალისტთა საკრებულოს და რამდენიმე თაობა მეპირადად ვიცი და ვიცნობ ამ ადამიანებს, როგორი დალხინებულები არიან მატერიალურად მოგეხსენება, როგორ ფასობს მათი შრომა, ესე მოგეხსენება. არაფერი არ უნდათ ამ ადამიანებს გარდა იმისა, რომ მათ ხელი არ შეუშალონ. არაფერს არ თხოვნობენ გარდა იმისა, რომ არ შეიძლება მიეკაროს სიწმინდეს. და როდესაც მე არ მინდა ძალიან კონკრეტიკაში გადავარდე, მაგრამ როდესაც შენ ცდილობ, რომ რღვევა არ დაიწყოს ამ წმინდათა წმინდა ადგილას, შენ უცებ გიცხადები, რომ შენ არ უხდები იმ ადგილს, იმიტომ რომ არ ხარ მარიონეტი, არ ემორჩილები ჩინოვნიკურ ნებასურვილს და შენ წმინდათა წმინდა რაც არის, იმას იცავ ბოლო წვეთა. თვითონ ბალონი ბუდავა გარდა იმისა, რომ არის განსწავლული ადამიანი, გონიერი და შეუპოვარი, არის ძალზე დახვეწილი პიროვნება. ყველაფერს თავი დავანებოთ წარმომადგენლობითი მომენტისაა, რაც აუცილებელი არის ჩვენთვის. ვინ წარმოადგენს ქართულ ინტელექტს? ვინ წარმოადგენს იმ ფასეულობებს, რომელიც ჩვენთვის ესოდენ მაღალი არის? ამიტომ მე ვთვლი, რომ განურჩევლად იმისა, ეხლა მე არ დავიწყებ იმ ღრმა პატივისცემის გამოხატვას, ეხლა ჩემ წინაშე ჩემი სათაყვანებელი ლექტორები და პიროვნებები არიან. Sami tau bam zana, buba. Da ce tu isi am apero, ce zi opro ahal gaz da kaci, kalbaton elo metra el da da uite, ce am otras. In un zimes joar sa ta rep, sa sa cuia, trez hrbna certa institutii stau ca ce. Da arșe ele baro, ad mogi de morcili, pinia, romelic, elementarul la ta uite cu azaia ta rep, si ma da mele, uite sa te trova sulertia cartului sulertia. Ფავას მინდა ვთხოვო სიტყვა, ასე რომ ვაწმოსო თანამშრომელს. მეც მიხეილ ქავთარიასი ვარ, იყოს იმ თაობის წარმომადგენელი ვარ, რომელიც ამ ინსტიტუტის დაარსების დღიდან ტრიალებდა აქ, აქ ჩვენ ილია ბულაძესთან ერთად ამ ეზოში ვტრიალებდით, ეზოს ვასუფთავებდით, ვალაგებდით და ახალ დაარსებულ ინსტიტუტის შენობაში შესვლას ვაპირებდით. განწყობა ჰქონდა არაჩვეულებრივი სიხარულით, ახტაცებით ვეგებებოდით ამ წუთს. დღეს რა განწყობა მაქვს? ძალიან მძიმე. ჩვენს გარშემო თუ შენიშნეთ, ცათამბჯენებია შემოჯარული და ლამის არის გველეშაპივით გადავყლაპოთ. ნიმუშად აი ეს კედელი გამოდგება 2 მეტრით რომ შემოიჭრნენ ხელნაწერთა ეზოში და აი ამ კომპოსებში მაცხოვრებელთა ბავშვებს რომ შემოიყვანენ დედები, იმათ არ აქვს საშუალება რომ ამ ათიოდე ფუშფეშ დაასვენონ ბავშვები. მე ვთქვი რომ 50 წლის წინათ მოხდა ჩვენი აქ შემობიჯება და ამ წლების მანძილზე თავდაუზოგავად რამდენადაც ჩვენ შეგვეძლო ვცდილობდით ხელნაწერებთან ყოფილიყავით. ჩვენ მართლა ვიყავით ხელნაწერებთან. ხელნაწერების სიცოცხლით ცხოვრობდით. ილია აბულაძის აურა გვასულთბულებდა და თავ დაუზოგავად ვცდილობდით მოვლა პატრონობას ხელნაწერებისა და სამეცნიერო საქმიანობის წარმართვას.
ფიქრობ არც თუ ურიგო შედეგები გვაქვს. მე ვიტყოდი საკმაოდ კარგი შედეგები გვაქვს ერთ დარგშიც და მეცნიერულ კვლევაზეებაშიც. 50 წელს მანძილზე როცა ადამიანს შესიცხორცებული აქვს ხელნაწერი, უთებ ვიგებთ რომ ჩვენ არაფერი არ ვართ თურმე. უკაცრავად ცხრის ფარას უფრო მეტ ანგარიშს გაუწევენ. Და როცა ხელნაწერებზე, ხელნაწერების მომავალზე, მათ მოვლაპატრონობაზე და სხვა ორგანიზაციაზე და ცვლილებებზე იფიქრებენ, იფიქროთ რომ ჩვენ ვკითხოთ რაღაცა, გაითვალისწინოთ ჩვენი აზრი, იქნება შევთანხმდეთ, იქნება მოხდეს კონსენსუსი. არა, ჩვენ ყურადღების მიღმა ვართ დარჩენილები. ეხლა რა ხალხი ხელნაწერთა ინსტიტუტს ასე უჭირს, ასე მძიმე მდგომარეობაში გვაქვს ყველაფერი, შენობიდან მოყოლებული ინფრასტრუქტურა, ნუ ანა ზღაურება და ყველაფერი. მე უჩებ გამახსენდა რამდენიმე წლის წინათ არ მომხდარი ფაქტი. კერძოდ, განშვენებულ ზურაბ ჟვანიას განზრახული ჰქონდა ხელნაწერთა ინსტიტუტი პარლამენტის დაქვემდებარებაში გადაეყვანა. ისე როგორც დღეს არის მაგალითად ეროვნული ბიბლიოთეკა. ეს მაშინ ვერ მოხდა, გარკვეული მიზეზების გამო დაიღუპა ზურა და დარჩა ხელნაწერთა ინსტიტუტი ასე. და რადგან დღეს კონკრეტულ დაწესებულებას სამინისტროს, განათლებისა და განათლების სამინისტროს ასე უჭირს ჩვენთან კონტაქტი, ასე უჭირს ხელნაწერთა ინსტიტუტისთვის დახმარების ხელის გამოწვდენა, იქნებ ვიფიქროთ იმ ძველ იმაზე, ზურაბ ჟვანიას მოდელ იდეაზე და მიმართოთ თხოვნი ჩვენს მთავრობას, ხელისუფლებას, ნუ ვისაც ეს ხელეწიბება და ვინც ამას გადაჭრის, რომ შეგვიყვანონ პარლამენტის დაქვემდებარების ქვეშ, ვინაიდან ჩვენი ხელნაწერები იმდენად სპეციფიკურია ეს დაწესებულება, იმდენად თავისებურია და განსხვავებული ყველა სხვა დაწესებულებისაგან, რომ იმსახურებს ასეთ ყურადღებას და სახელმწიფოებრივად უფრო მაღალი ფარველის და ქომაგის პოვნას და შოვნას, დაკანონებას. რადგან ფიქრობ კიდე ყველა თქვენის აზრია ეს, რომ ხელნაწერები მარტო ხელნაწერთა ინსტიტუტის კუთვნილება ან განათლების სამინისტრო კუთვნილება კი არ არის, ეს არის სრულიად საქართველოს დაუზოგავი საგანძური, რომელიც ყველას ეკუთვნის და ამიტომ მას სჭირდება გამორჩეული ხელი შეწყობა. დიდი მადლობა. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ახალი თაობის წარმომადგენელს, ქალბატონ შორენა მურუსიძეს. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, მხარდაჭერისთვის. ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდი, რომ აქციაზე სიტყვით გამოსვლა მომიწევდა, იმიტომ რომ ეს ჩემ ბუნებას არანაირად არ შეესაბამება, მაგრამ კიდევ ერთხელ დავწერი, რომ ცხოვრებაში ყველაფერი ხდება. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი უნიკალურია აქტაციური კოლექციით. ამაზე ყველა თანხდებით, მაგრამ მას უნიკალურობას ძენს აქ მომუშავე თანამშრომლებიც. სამი თაობის თანამშრომლები ვართ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში, მუშაობთ. რაც მნიშვნელოვანია იმით, რომ არ გაწყვეტილა თაობათა შორის კონტაქტი, მემკვიდრეობითობა. არადა ამის საფრთხე იყო, პირიქით ეს შენარჩუნდა და ჩვენ დღეს ყველა ერთმომრები ვართ. ახალგაზრდა თაობას საშუალება გვაქვს, შესაძლებლობა გვაქვს, ძალიან დიდი ცოდნა და გამოცდილება მივიღოთ უფროსი თაობისაგან. ამის მაგალითებია უკვე განხორციელებული ერთობლივი პროექტები და სამომავლო დაგეგმილი ასევე პროექტებიც. მთავარი სათქმელი, რაც ალბათ დღეს ჩვენ გვაქვს და რასაც ასევე მეც უერთდები, გახლავთ ის, რომ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის თანამშრომლების აზრის, მათი კომპეტენციის გათვალისწინების გარეშე ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრთან დაკავშირებული საკითხების გადაწყვეტა არ შეიძლება, რადგან ამ ადამიანებმა ალბათ ყველაზე კარგად იციან, ყველაზე მეტი კომპეტენცია აქვთ იმის შესახებ, თუ რა სჭირდება ხელნაწერებს და როგორ იქნება კარგი მისთვის. დიდი მადლობა სიმონ სკორაც მიდო და მოთხარ თვის მოთხარ.
Isabunda, ahali taurist, am moment genas, trovosut, ca beton, nest, am bagaus, ca motelisa de ganet, lepus de batament, ishan zvanet. Mogisal, mă bit, mă lubesc, mă găsesc, mă uite nebisetuis. Ჩვენ დეპარტამენტის სპეციფიკიდან გამომდინარე ყველაზე ხშირად სტუმრების მასპინძლობა ჩვენ გვიწევს ხოლმე უკაცრავად რომ სულ სხვა საზეიმო ვითარებაში ვიღებთ ყოველთვის სტუმრებს დღეს განსხვავებული მიზეზი გვაქვს შეკრების. Აქ უკვე არაერთგზის ითქვა რომ ხელნაწერთა ინსტიტუტი ათწლეულობის მანძილზე ჩამოყალიბდა საერთაშორისო მასშტაბის ძალიან მაღალი დონის ქართოლოგიურ სამეცნიერო ცენტრად. Თუმცა, რა შეიცვალა 2006 წლიდან? Მე ძალიან მოკლედ შეგახსენებთ, რა მიმართულებები განვითარდა და პირველ რიგში რა ემუქრება საფრთხე იმ შემთხვევაში, თუ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მმართველობის მენეჯმენტის, როგორც ხშირად ახსენებენ ახლა, მიმართულება შეიცვალა. Აქ ძალიან ბევრ ახალგაზრდას ხედავთ თქვენ. 2006 წლიდან იღებს სათავეს ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში სტაჟირების ერთიანი სისტემა. Ამ წლების განმავლობაში რამდენიმე ასეულმა ახალგაზრდამ გაიარა სტაჟირება ცენტრში სხვადასხვა მიმართულებებით დაწყებული დიგიტალიზაციისა და რესტავრაციის ლაბორატორიან გასრულებული კოდიკოლოგიის ურთულესი მიმართულებით. Და ნიშანდობლივია, რომ ამ წლების მანძილზე 20 სტაჟიორი მათ შორის სტაჟირების გავლის შემდეგ თავისუფალი კონკურსის წესით საკუთარი შესაძლებლობების რწმენით გახდა ცენტრის თანამშრომელი, რაც დამეკარგმები დღეს არც თუ ისე გავრცელებული ტენდენცია. აღინიშნა ქართული კალიგრაფიის კონკურსის შესახებ. Როდესაც ჩვენ ეს კონკურსი დაიწყეთ 2010 წელს, ძალიან ბევრი სკეპტიკოსი გვიკიჟინებდა, რომ არაფერი გამოვიდოდა და შიშველი ხელებით. Თუმცა წელს უკვე მეხუთე ჩატარდა ეს კონკურსი და დამეთანხმებით ამ ინიციატივით ახალი სული შთაებერა ქართული კალიგრაფიის თითქმის მინავლებულ ტრადიციას. Დღეს უკვე ჩვენ ყავს 10-მდე პროფესიონალი კალიგრაფი, რომელთა შემოქმედებაც გასცდა საქართველოს ფარგლებს გარეთ და წელს უკვე მათი ნამუშევრები წარმოდგენილი იყო ალექსანდრიასა და ქაიროში. Გამოსაგამოფენო მიმართულება ინსტიტუტის სტატუსის არსებობის ბოლო წლებში უკვე განვითარებულიყო ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში. ჩვენ გვაქვს ერთი, არც თუ ისე მომხიბვლელი და ძალიან პომპეზური საგამოფენო დარბაზი, თუმცა 2006 წლიდან იღებს სათავეს საგამოფენო პროექტები, იქცეს არა მხოლოდ საგამოფენო უბრალო ვიზიტის ღონისძიებება, არამედ თითოეულ საგამოფენო პროექტს ახლავს კონკრეტულ აუდიტორიაზე მორგებული კონკრეტული საგანმანათლებლო თუ ინტერაქტიული დანამატი რაღაც ღონისძიება. ამის წყალობით ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი შემიძლია თანამედროვე თვალის ყველაზე ცნობადი სამუზეუმო სივრცე დაწყებული საქართველოს უკიდურესი აღმოსავლეთით ლაგოდეხიდან და გასრულებული ზემოაჭარითა თუ ჭუბერის მოსწავლეებით. გამოგიტყდებით ზოგჯერ ჩვენ საგამოფენო აქტივობებზე. საგამოფენო დარბაზში საკმაოდ ცივა, ბავშვები ქურთუკებსაც ვერ იხდიან, მაგრამ მათ წასვლა არ უნდათ ხოლმე. რატო? ერთი მნიშვნელოვანი დეტალია, ჩვენ ყოველთვის მოითხოვენ, რომ როდესაც აქ მოვლენ სტუმრები, ისინი იყვნენ არა სტუმრები, არამედ მასპინძლები. ჩვენ საგამოფენო დარბაზებში ვიზიტორები, ახალგაზრდები თავად იქცევიან პატარა მკვლევებად, თავად აკეთებენ რაღაც შედეგიან ნამუშევარს და შემდეგ აქვს თავად ამის პრეზენტაციის საშუალება. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი გახლავთ სტიპენდიის პროგრამა, რომელსაც ცენტრი ახორციელებდა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში, თუმცა ახლა ეს პროექტი შეჩერებულია. მოგეხსენებათ, სულ აღინიშნება, რომ ჩვენ მცირე ბიუჯეტიანი დაწესებულებაც, თუმცა ცენტრის ხელმძღვანელობამ გადაწყვიტა, როდესაც ასეთი არაპოპულარულია ახალგაზრდებში ქართოლოგიური კვლევები, თუნდაც სიმბოლური 100 და 150 ლარის სტიპენდია დაეწესებინა მსგავსი კვლევებით დაინტერესებული ახალგაზრდებისათვის. იგი აბულადისა და კორნელი კეკელიძის სტიპენდიების სახით ერთის მხრივ ეს იქნებოდა წახალისება ამ ახალგაზრდების,
ხოლო მეორე მხრივ ამ ორი დიდი მეცნიერის ვაჭრის დაფასება. Შეგვიძლია გავხსენოთ არაერთი სხვა პროექტით საერთაშორისო საზაფხულო სკოლა, საერთაშორისო სიმპოზიუმები და საერთაშორისო კონფერენციები, რომლებითაც ასე ანებივრებს ცენტრი სამეცნიერო საზოგადოებას. Სწორედ ამას ვუდგევართ დღეს სადარაჯოზე ჩვენ. Თქვენი დახმარებით ჩვენ იმედი გვაქვს, რომ შევინარჩუნებთ იმ ტემპებს და იმ კურს, სადაც ძველი ტრადიციული ისტორიული მემკვიდრეობა, ათწლეულების მანძილზე დაგროვებული სამეცნიერო ცოდნა და სიახლეები და ახალგაზრდული ენთუზიაზმი ერთობლივი ძალით გააგრძელებს შენებას და კეთებას სრულიად საქართველოსათვის. მადლობთ. Minda Tchovo, sunt eta aeronului centris activ în Hardamgers, batem Nicolas Rachvals, sunt pe knima Tosa de Cagalepas. Vă găsi albăbit, cuen mega flavat, sunt eta aeronului centris, mega barta, jgupis, țeli, dar ți-am nebunit, aeron, im Adamian Evzvinț, მეგობართა ჯგუფის წევრები არ არიან, ზუსტად ისევე შეტკივათ გული მიმდინარე მოვლენებზე, როგორც ჩვენი, ვინც მეტად ვართ ჩახედული არამარტო ამ პრობლემაში, არამედ იმ სასიკეთო ბევრ წამოწყებაში, რომელიც ბოლო წლებში ხდება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში. თუმცა, როდესაც ამ აქციას ვესწრებოდი, სულ ერთი აზრი მიჩნდებოდა და ამაზე ვფიქრობდი, რაც ნება მიგოძეთ დითხრათ. საერთოდ მე მიმაჩნია, რომ ჩვენ ქვეყანაში ყველაზე მთავარი პრობლემა არის ზედმეტი პოლიტიკურობა და საკითხების პოლიტიზაცია. ასევე ჩემის აზრით, არც თუ ისე გააზრებული აქვთ პოლიტიკოსებს მთავარი სიტყვა, თუ რა პერიოდით არიან ისინი. ეს არის ბადა. ყველა პოლიტიკური პარტია, ყველა მინისტრი, ყველა პრემიერ-მინისტრი თუ ყველა პრეზიდენტი, ყველა ქვეყანაში, რომელშიც დემოკრატია, მოდის გარკვეული ვადით. მაგრამ მე მინდა, რომ აბსოლუტურად ყველამ გაიაზროს, რომ ქვეყანაში ის ადამიანები, ვის პროფესიონალიზმზეც დგას ჩვენი სახელმწიფო, და ამ შემთხვევაში უპირველეს ყოვლისა დღეს ეს ეხება ხელნაწერთა ინსტიტუტის უხუცესი თაობიდან გაწყებული ამ ახალგაზრდებით გამთავრებული ამ საოცარ ადამიანებს, ამ ადამიანებზე დგას ჩვენ ქვეყანი, ჩვენი ქვეყნის განვითარება და მართლაც ისვლა. ამიტომ იმ ადამიანებმა, რომლებიც გარკვეული ვადით მოდიან ხელისუფლებაში, ალბათ ყოველთვის უნდა ახსოვდეთ, რომ ასეთ ადამიანებთან ურთიერთობის და კომუნიკაციის ენა უნდა იყოს გამსჭვალული ძალიან დიდი პატივისცემით და მათ და მათი შრომის განსაკუთრებული დაფასებით. რაც მე ვიგრძენი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, თუმცა ჩვენი ორკესტრის მიმართაც ორი წლის წინ ზუსტად იგივე პროცესები განხორციელდა და ალბათ საზოგადოების გარკვეულ ნაწილს ახსოვს, რომ ჩვენც ჰქონდა ზუსტად იგივე მეთოდებით მოგვიწია ბრძოლა, თუმცა საბედნიეროდ ეს ბრძოლა ჩვენ შემთხვევაში გამარჯვებით დასრულდა და ზუსტად იგივეს უსურვებ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს. და მე მინდა ერთი რამ გითხრათ. ჩვენ შემთხვევაში, ჩვენი ეროვნული სიმფონიური ორკესტრის შემთხვევაში, გამარჯვებას მივაღწიეთ მთელი კოლექტივის ერთსულოვნებით. და ძალიან მიხარია, მე ყავს მეგობრებიც, რომლებიც ამ კოლექტივის წევრები არიან და მათგან ვიგებ, რომ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ყველა თაობა ერთ მუშკეთ არის შეკრული და ერთიანად დგას პრობლემის წინაშე. და მე მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა ყოველთვის შეეცდებიან, რომ შიგნიდან გაგტეხო, აუცილებლად შეეცდებიან, რომ გითხრან ესა თუ ის გარკვეული ჭორი, ნამდვილად არასინამდვილე, ან შესწორებული სინამდვილე იმისთვის, რომ თქვენ ვიღაცის მისის გჯეროდათ, ნაკლებად გჯეროდეთ და
გაიყოს და იქ საქსოს კოლექტივი. ეს მცდელობები ჩვენს ორკესტრშიც მოხდა. Მაგრამ ძალიან ჩვენ გავუძელით და მე რა თქმა უნდა თუ მაქვს ნება იმისა რომ ვინმეს რამე ურჩიო, მე ამ ნებით ვისარგებლებ და მოკრძალებით გირჩევთ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის თანამშრომლებს, რომ ყველაფრის ყველანაირი მოსაზრებების გაგების მიუხედავად დარჩეთ ისევე ერთსულოვნები და არასოდეს ამ ერთსულოვნებას ჩვენი ერთ-ერთი მართლაც საოცარი ძეგლია ის აფორიზმები, რომელიც დრომ შემოგვინახა და ძალა ერთობაშია არის ამ აფორიზმებს შორის, ამ გამოთქმებს შორის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე სწორი და მნიშვნელოვანი. ნამდვილად ძალა ერთობაშია და თუ თქვენთან ერთად ჩვენ საზოგადოებას აქტიურად დავდგებით, ნამდვილად არაფერი არავის არ გამოუვა იმ გეგმების საზიანოთ, რომელიც აქვს ჩვენ ქვეყანას პირველ რიგში და მათ შორის რომელიც გაქვთ თქვენ. და ჩვენ აი ახლა მე ჩემი კოლეგები, ჩემი მეგობრები მესაუბრებიან, მესაუბრებოდნენ, რომლებიც აქ იმყოფებიან და ჩვენ ასე ვფიქრობთ, რომ შემდგომი აქცია, თუ კი ამის გაგრძელების აუცილებლობა იქნა, ჩვენ შეგვიძლია ეროვნული ორკესტრის წევრებმა გადმოვიტანოთ ჩვენი რომელიმე კონცერტი ამ სივრცეში და კიდევ უფრო ფართო საზოგადოებას უმასპინძლოთ ხელდაწერთა ეროვნული კონცერტის პროგრამაში. დიდი მადლობა ყველას და მე განვიხილე სამხრეთთან მიმდინარეობას და დიდი სიამოვნებით გიმასპინძლებდით მუსიკის მოსაცმენადაც და ჩვენი სათქმელის კიდევ ერთხელ ხაზგასმით გამოსახვით. ცნობილ მეცნიერს ქალბატონ ნანა ხაზარაძეს სურს სიტყვა საზოგადოებას. ხოთ ქალბატონ ნანა. მოგესალმებით ჩემო 78 წლის მეგობრებო, ჩემო კოლეგებო, ახალგაზრდა თაობა, დამსწრე საზოგადოება. გასაკვირველია მერჩია, რომ დღეს მოსულიყავი ან ახალი წიგნის წარდგენაზე, ან საერთაშორისო სიმპოზიუმზე, ან გამოფენაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რითაც ბოლო წლებში ძალიან გაგვიანებულა ბატონმა ბუბა ბუდაო. სამწუხარო დღეს სხვა მიზნით შევიკრიბეთ და ჩემთვის ეს ძალიან გულსაჭიროა. მინდა ძალიან გულწრფელი ვიყო და გითხრათ, რომ მე მომიყვანა ქართული ხელნაწერი სულის ტკივილი, იმიტომ რომ ამას ვგრძნობ. ხელნაწერი ისეთივე ბედის არის, როგორც ადამიანი. ოღონდ ადამიანისაგან განსხვავებით უფრო დიდხანს ცოცხლებს. შეიძლება რამდენიმე საუკუნე, 10 საუკუნე იყოს. ადამიანს უხვამა ამდენი სიცოცხლის უნარი არ მისცა. თუმცა უკვდავი ადამიანები ჭყავს, რომლებიც საუკუნეების მანძილზე გაგრძელებდა სიცოცხლეს მას შემდეგ, რაც ამ ქვეყნიდან მიდიოდა. ხელნაწერი ძალიან გავს ადამიანის ბედს. მას ისევე ეშინია სიცივის და პაპანაკების, როგორც ადამიანს. მას ისევე ჭირდება მოვლა, იმიტომ რომ ის ხარში შესული. მას ჭირდება ზრუნვა, სიყვარული, სიტყვა. და ამას ყველაფერს მე მგონი ის ხელნაწერები, რომლებიც ამ შესანიშნავ დაწესებულებაში არის გაუმჯობური, გრძნობენ წლების მანძილზე. იმ დროიდან, როცა ისინი შეიკრიბნენ, იმ დროიდან, როდესაც ბატონმა ილიამ ეს არაჩვეულებრივი დაწესებულება დააფუძნა. და კიდე ერთი საგანძური შეეძინა ჩვენს ქვეყანას. ეხლა მე აქ ისეთი ამბები მოვისმინე და სხვათაშორის მომიყვანა კიდე იმანაც, რომ ორი სხვადასხვა წყარო აქვს ინფორმაციის. ერთი არის მასმედია და ბეჭდური მედია. და მეორე არის ის გამოცდილება, აი შთაბეჭდილება, რომელიც ამ ბოლო 9 წლის მანძილზე მე მაქვს ამ ინსტიტუტთან ურთიერთობით, ამ ცენტრთან ურთიერთობით. ეს არის ათეულობით არაჩვეულებრივი წივილი. თუ გინდა ვასახელო ის ენციკლოპედიები, რომელიც აქ გამოიცა, თუ გინდა ის არაჩვეულებრივი ენციკლოპედია, რომელიც ეხა მივიღე და ჩვენ წიგნის თავებს ამშვენებს, ეს არის ქართული სამყური ენციკლოპედია, რომელიც თავის დროზე ბატონმა ილია ბულატოვმა ხელნაწერის სახით მემკვიდრეობად დაუტოვა ქართული ხალხი, ვეულებზე გადაწერილი.
და ეს დღევანდელ მათაობამ, უმცროსმა და ახალგაზრდა მათაობამ შეძლო რომ გამოეცა და ჩვენთვის ეს საგანძური ეჩუქებია. Tudi მრავალი სხვა წიგნი, რომელიც გამოდის ამ არაჩვეულებრივი დაწესებულებაში. Ეს ხო აი ამ გამოცდილება, იმ კონფერენციებმა, იმ სიმპოზიუმებმა საერთაშორისო, რომელიც აქ იმართება, იმ გამოფენებმა, აი ამან მომიყვანა. Ეს არის ჩემი ინფორმაციის მეორე წყარო. Ეხლა დღეს კიდევ ის ინფორმაცია, რაც მოვისმინე, რაც არ გაეჟღერა. იცით უბრალოდ, აი არის არაჩვეულებრივი გამოსვლები იყო განსაკუთრებით დღეს ახალგაზრდების. Da, ne eset vindo de metal. Pardon bubas. Madloba ეკუთვნის იმის გამო, იმის გამოც, რომ სხვა ინსტიტუტებისაგან განსხვავებით, თქვენ შეიძლება იცით 2006 წელს ეგრეთ წოდებული რეფორმა საერთოდ შეეწირა აკადემიის ინსტიტუტები. Da, არც ერთ ინსტიტუტში ეს არ მომხდარა, რომ თაობების წყვეტა არ მომხდარიყო. Აი, აქ მომხდა ეს, რომ სამი თაობა როგორ უნდა მოუარო სამხედრო. იმიტომ რომ ადამიანები მასაც ხომ ჭირდება, მკურნალობა სჭირდება, ზრუნვა სჭირდება და როგორც ზემოთ უკვე სხვის სიყვარულიც სჭირდება. ეს ყველაფერი აქ ხორციელდება და რა ხდება ეხლა დღეს ისეთი, რომ ეს ყველაფერი შევცვალოთ. აი მომისმინეთ ის პროგრამები, რომლებიც არის განხორციელებული, ის არაჩვეულებრივი, აი ახალგაზრდობის, თუგიმის კალიგრაფების სკოლა. იცით, ვისაც არა აქვს ურთიერთობა უმაღლეს სასწავლებელთან, ალბათ არ იცის საშუალო სკოლიდან რა წოდნით მოდის ახალგაზრდა, რომელიც თუ ისტორია არ ჩააბარა, ეკითხება აღმაშენებელი გვარია მას, აი ეს. Da, ქრისტიანობა როდის მივიდა? იცით, 1869 წელს თამარ მეფის დროს. დავით აღმაშენებელს თურმე მოტომს როლოთა არ მიაღარდა. აი ასეთი წოდნით მოდის დღეს სკოლიდან მოწაფე. Da, ამ კედლებში, ამ პატარა კოფთა შენობაში იზრდებიან მომავალი კალიგრაფები, როდესაც წერაც აღარ იცის და აღარ იციან როგორ უნდა დაწეროს სხვადასხვა ქართული არაჩვეულებრივი სიტყვა. აი ასეთ დღეში, როდესაც ასეთი დაწესებულება გააჩნდა, მასზე უნდა ვილოცოთ, მას უნდა მხარში დაუწყოთ და მას ყოველ მხრივ უნდა ხელშეწყობა. ეხლა ზოგიერთი ოპონენტი მეუბნება, რომ აი მატენადარანი იმიტომ არის ასეთი წარმატებული, რომ გულბერქიანის ფონდი ეხმარება, რომ სომხებს ძალიან ძველი დიასპორა აქვს. კი ბატონო, რა საქართველოში არ არის ქართველი ინგლისელი მდიდარი ადამიანები? ქართლიშვილის ქუჩაზე ეხლა ისტორიის ინსტიტუტის უკან უზარმაზარი საცხოვრებელი კომპლექსი შენდება. იცით რაღის კვადრატული მეტრი? $2000. არც ერთი კვადრატული მეტრი არ არის დარჩენილი, გაყიდული რო არ იყოს. ესე იგი ფული ხო არის? ხო ამას ქართველები ყიდულობენ, ხო ქართველები აშენებენ. Da, ეს ფრენიერი შენობა, უკვე თქვა ქალბატონმა მაიამმა, აი ესეთი ქვის იმით რაღაც საკუთარებით როა შემოწმოდა, არ შეიძლებოდა რომ კარგი შენობა. 25 წელია ჩვენ დამოუკიდებლები ვართ, ხო? და არ შეიძლება რომ ჩვენ ხელისუფლებას, ჩვენ დიდარ ქართველებს აეშენებინათ ერთი ისეთი შენობა, თან ცენტრში, და არა მცხეთაში, და არა ხაშურში, და არა კიდე სხვაგან. აი აქ თბილისში, ცენტრში, შალვა ამირანაშვილის მუზეუმის გვერდით, ეროვნული მუზეუმის გვერდით, ეროვნული ბიბლიოთეკის გვერდით, არ არის ტერიტორია, ხო დაინგრა შენობა. რატომ უნდა იქ სასტუმრო აშენდეს? რატომ უნდა აშენდეს იქ ხელნაწერთა ინსტიტუტი, რომელიც იქნება ყოველმხრივ უზრუნველყოფილი ჩვენი ხელნაწერები, რომლებმაც სხვადასხვა ამ ხელნაწერებმა ყველაფერს გამოიარეს. აბა დაიხსენეთ ხელნაწერების მინაწერები როგორია, რას წერენ გადამწერები და რას წერენ ისინი კიდორები, გამომწერლები, გამომოლ ხსნელები წყობიდან, ურუმთაგან დავიხსენი, ურჯულათაგან დავიხსენი. აი დაიხსნეს ეს ხელნაწერები და ეხლა რა გავანადგურო, ვერ გავიგე. თუ უნდა მოეხმაროს მთელი საზოგადოება, ბოლო შექმნათ საზოგადოებრივი ფონდი და ისე როგორც მანხათას მთაზე აიგო ტაძარი, ისე ავაგოთ ტაძარი ამ შესანიშნავი ხელნაწერები. სიტყვა მინდა თხოვო ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის საშუალო თაობის თანამშრომელს, ქალბატონ ნესტან ჩხიკვაძეს.
ძალიან დიდი მადლობა გუბა, რომ საშუალო თაობაში აღმოჩნდი, თორე დიდხანს უპატარებში ვითვლებოდი. Მე მინდა და გამოდივარ მხოლოდ ბატონი ნიკას საპასუხოდ კი არა, იმის სათქმელად, რომ არავინ არსად არ იფიქროს, რომ ასად კაციან კოლექტივში რღვევა დაიწყება. Მე მხედავ აქ ადამიანებს, რომლებიც მთელი 2-3 თვის განმავლობაში ჩვენს მასწავლებლებს, ჩვენს დამაარსებლებს, ამ კოლექციის უპირველეს მცოდნეებს და მოყვარულებს ავადიყვნენ, ვერ დადიოდნენ და დღეს სპეციალურად მოვიდნენ აქ. არავინ არ იფიქროს, რომ კოლექტივში რაღაცა სხვაგვარი აზრი იქნება და არავინ არ იფიქროს, რომ ბუბა კუდავას მიმართ ჩვენ გვექნება დამოკიდებულება ორჭოფული. ჩვენ დავობთხოვნეთ შინაც ფათაჭურისა. დავფიქრეთ როგორ საკითხებზე? Ეს წიგნი უნდა გამოსცეს პირველად კუდავამ თუ ის წიგნი? Ამ წიგნისთვის უნდა მოძებნოს ფული თუ ის წიგნის? იმ წიგნისთვის ძალიან ჯიუტი ადამიანია ფათაჭურის. აი ეს აგვაქვს სადავო მარტო. Მე მინდა ვთქვა, ბატონო ნიკა და ყველას გავაგებინო, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის 100 კაციანი კოლექტივი და ყველა ის ადამიანი, ქალბატონი მზექალა ჩვენ გვერდით არის, ვინც საქართველოს სახელმწიფოს ისტორიასა და მომავალს უფრთხილდება, იქნება ერთად ყოველთვის. Მე გადასწორებ, რომ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ყველა თანამშრომელი აუცილებლად ყოველთვის იქნება ერთად. Ახლა კი მინდა სიტყვა ვთხოვო ასევე უხუცესი თაობის წარმომადგენელს, ქალბატონ ელენე მაჭავარიანს. ქალბატონ ელენე, ვთხოვთ. მინდა რომ შემი უხუცესი. მოგესალმებით. მე მინდა ძალიან მოკლედ ვითხრათ ჩვენი სულიერი, ჩვენი მოთხოვნა. ქალბატონმა, განათლების მინისტრმა ბრძანა, რომ ჩვენი დირექტორი არ არის მოხსნილი. ამავდროულად მიდის კონკურსი ჩვენი ხელმძღვანელის კონკურსი ჩვენი ხელმძღვანელის დასანიშნა. აი ახლა ჩვენ ძალიან ღელავთ. რამდენადაც მე მაქვს ცნობა, უკვე 5 განცხადებაა შეტანილი. ჩვენ ღელავთ იმაზე, რომ ვის აირჩევენ, ვის დანიშნავენ ჩვენს გარეშე ჩვენი ინსტიტუტის ცენტრის ხელმძღვანელს. ამიტომ ჩვენი მოთხოვნა, რომ ჩვენს გარეშე არ გადაწყდეს არაფერი და უფლება მოგცენ, რომ ჩვენ ჩვენი ძალებით აირჩიოთ ის პიროვნება, რომელიც მიგვაჩნია ჩვენი ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის წამყვან ხელმძღვანელად. სიტყვა მინდა ვთხოვო ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეცნიერთა თანამშრომელს, დამსახურებულ მეცნიერთა თანამშრომელს, ქალბატონ მზია სურგულაძეს. ქალბატონო მზია, ვთხოვთ. Კარგით, მაშინ ვიდრე ქალბატონი მზია შემოგვიერთდება, მე მაქვს პატივი მოვიწვიო ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დამაარსებლის ილია აბულაძის ძმისშვილი, ბატონი ილია აბულაძე. ხოთ ბატონ ილია. მადლობა ბატონებმა და ქალბატონებმა. მე მინდა ისკრული თავრიაშკა ის პოლიტიკა, რომელსაც საწარმოების ქართული და მეცნიერების სამინისტრო ჩვენი ეროვნული ხელნაწერთა ცენტრის მიმართ. მე ილია აბულაძის სანათესავოს სახელით უბრალოდ აუცილებლად მიმართ და მევალეობ დაკვირდეთ, რომ აი ამ საკითხებზე მესაუბრა თქვენთან.
ძალიან მიგვიჩნევა იმ პროფესიონალურ საკითხებში საუბარი, მაგრამ ერთი რამე გამიშოთ და იმ ხრიდანვე და შევხედავ ამ საქმიანობას გასაგებობას, რომელსაც ქვია ბატონ ილია აღულაძის ღვაწლის დაფასება და მისი წარმოჩინება. ბევრი რამ გაკეთდა, ჩამონათვალიც მაგარა გაადავიწყა სხვადასხვის ჩამოწლას, ბევრი რამ გაკეთდა მისი სახელის უკდავს აყოფად. Გამოიცა ლექსიკონი, რომელიც მომსწრები ჩვენ ამას წინათ ვიყავით პრეზენტაციაზე, ძველ ქართულ და ძველ სომხური, მანამდე გარემონტა და მემორიალური დაფა განახლდა მის ახთან, აქ კიდე დარბაზს ეწოდა ილია აღულაძის სახელი და მრავალი და მრავალი. ყველაფერი ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ბატონი ბუბა გული და სული ხარის და აი იმ წყვეტას ძველსა და ახალს თაობას შორის არ დაუშვებს არასდროს და ყოველთვის ამასელ ზღვაც წინაფარი მეცნიერებისა. ამ დიდი კოლექტივია და აი ხედავ ახლა პირველი შეიძლება ხალბატონები, რომელთაც კიდევ სტუდენტი ვიყავი, რომ ვიცნობდი ამა და ძალიან დიდი კვლავი და მინდა, რომ ყველაფერი ეს მოგვანდეს. მაღაზე შევთანხმდით, რომ განათლების სამინისტროს პოლიტიკა ეს ზეწობა და მეტი არაფერი და მინდა ისე მოგვანდეს ყველა საქმეები, რომ ბუბა გააწეროს მის საქმიანობა და ყველაფერი დიდი მიწევები ქართული კულტურის განვითარების საქმეში კიდევ ერთხელ დაემყროს. მადლობა ბატონო ილია. მე მაქვს პატივი ასევე წარმოგიდგინოთ ილია აბულაძის ძმისშვილის, ქალბატონ ლია აბულაძის წერილი, რომელიც მან გამოგზავნა ქართულ საზოგადოებას უცხოეთიდან. არ შემიძლია გაჩუმება უსამართლობის გამო და კიდევ იმის გამო, რომ მთელი ბავშვობის წლები მოწმე ვიყავი იმ თავდადებული და თავდაუზოგავი ყოველდღიური შრომისა, რომელსაც უჩუმრად და დაუღალავად ეწეოდა ხელნაწერთა მოსაძიებლად, თავმოსაყრელად და შემდეგ მათ საპატრონად ხელნაწერთა ინსტიტუტის დამაარსებელი ილია აბულაძე, ჩემი ბიძა და გამზრდელი. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი დღეს წარმატებით აგრძელებს იმ საქვეყნო საქმეს, რომელსაც ხელნაწერთა ინსტიტუტის შექმნით დაედო სათავე. ის არა მხოლოდ იცავს და უვლის ხელნაწერებს, არამედ აღწერს და იკვლევს მათ. დღეს ცენტრის კოლეგია ჩვენს ჰუმანიტარულ დაწესებულებებს შორის გამოირჩევა სისტემატიური კვლევითი მუშაობითა და ამ მუშაობის უაღრესად ნაყოფიერი შედეგებით. თუ დღეს ახალგაზრდობამ შეიძლება მიიღოს კვალიფიციური სამეცნიერო წრთობა, ეს შესაძლებელია სწორედ აქ, ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში და ეს უდავოდ მისი დირექტორის დამსახურებაცაა. ნუ დავუკარგავთ ამ ადამიანს დამსახურებას, ნუ დავუკარგავთ ქართველ ხალხს მის სულიერ საგანძურს, დაიცავით ის ბრიყვთა და უწმინდურთა ხელყოფისაგან. ლია აბულაძე, მიუნსტერის უნივერსიტეტის დოცენტი, ქართული ენის ლექტორი. ასევე საშუალო თაობის წარმომადგენელს, არქივცოდნეობის დეპარტამენტის ხელმძღვანელს, ბატონ გოჩა საითიძეს. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ უთან მიიტანეთ ჩვენი სატკივარი და მოგბრძანდით აქ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ასე ხანიბდება სამოქალაქო საზოგადოება. პრობლემა მთავარი, რომელიც ჩვენ წინაშე დგას დღესდღეობით, აი ამ საზოგადოების წინაშე, ეს არის სწორედ სამოქალაქო საზოგადოების არ ყოფნა და ამით სარგებლობენ ზოგზოგიერთები, ჯერჯერობით კიდევ. მაგრამ 24 წელია დამოუკიდებლები ვართ, სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა გვაქვს, მაგრამ აი საბჭოთა ასე ვთქვათ კვალი ჯერ კიდევ მოგვსდევს სამწუხაროდ ყველაზე მეტად შეურაცხმყოფელი, რაც არის დღეს ჩვენთვის, მთელი კოლექტივისთვის, ეს არის ჩვენი აზრის იგნორირება. ჩვენ კარგად გვახსოვს აი ეს და მე მოესწარ იმ პერიოდს მათვეკაცობის დროს, როდესაც ერთი პარტიის მხარდასაჭერად მიდიოდა ყველა ზარზე იმით არჩევნებზე და ასე შემდეგ და ის 7 ნოემბრები და ასე შემდეგ. აი ეს არ მოიშალა ჯერ კიდევ, ეს კიდევ არის. ანუ როდესაც საკუთარი აზრი არ უნდა ქონოდა ადამიანს, უნდა რასაც გეტყოდა ჩაგძახებდნენ, ის უნდა ამოგეძახა. აი ესაა პრობლემა, მთავარი პრობლემა, რომელიც დღესაც დგას აქ უბა კუდავაზე არ არის საქმე. ნუმა კუდავა იქნება თუ სხვა იქნება, თვითონ მიდგომები არის არასწორი ჯერ კიდევ ამ საზოგადოებაში, რომ კაცი თუ ადამიანი რაღაცას გააკეთებს, ინიციატივას გამოიჩინს, ის უნდა ჩაკლა, იმიტომ უნდა ჩაკლა, რომ არ არის შეთანხმებული და არ არის საბოლოო ჯამში ისე გაკეთებული, როგორც ჩემ გინდა საბოლოო ჯამში. ეს
აზროვნებაშია პრობლემა, საბჭოთა აზროვნებაშია პრობლემა, იმიტომ რომ შესაძლოა ბედნიერი გამონაკლისი წალობი, რომელიღაც ჩინოვნიკი იყოს დადებითი პიროვნება, რომელიღაც მოვიდეს მერე საერთოდ აზი არ იყოს ამათურ საკითხზე, მერე ისევ რაღაცას საშუალობ მიდგომა არ იცვლება, ანუ პიროვნებები იცვლება, სისტემა არ იცვლება. აი ეს არის ყველაზე მთავარი პრობლემა, რომელიც ჩვენთვის არის კატეგორიულად მიუღებელი. პირადად მე ვარ შეურაცხყოფილი სწორედ იმის გამო, რომ რამდენიმე წლის წინ ვინ თუ არა აი ამ ადამიანებმა, რომელთაც ზუსტად იგივე მინდა გავიმეორო და ქეც ვიხრი და მე ძალიან მიყვარს თითოეული მათგანი, ჩვენი თანამშრომლები, ჩამოართვეს უფლება, რომ თვითონ აერჩია თავიანთი ხელმძღვანელი სამეცნიერო საბჭოს, რომლის წევრიც მე ვარ, ჩამოგვართვეს უფლება, რომ თვითონ გადაგვეწყვიტა საკითხები და წვეთს ჩინოვნიკი რომელიღაც. აი ესაა პრობლემა. და შესაბამისად იმის მაგივრად, რომ ახალ ხელისუფლებას, ახალ სამინისტროს, ახალ ხელმძღვანელობას ეს გამოესწორებინა, პირიქით, სულ საწინააღმდეგო გზით მიდის და ეს სად მიყვარს ჩვენ, ძალიან ძნელი საფიქრალია და ძნელი სათქმელია. ყოველ შემთხვევაში კარგ არაფრავ. ეს მინდა გითხრა. აი ეგერ ვართ, აი ამ ეზოში, აი ერთ-ერთი დამოკიდებულების, აი ეს, აი თვალსაჩინო ნიმუში, აი ეს არის ეზო. ჩავჭით რაღაც უაზისი, ბავშვებს გაატარებენ აქ ძიძები, რომ იყვნენ იმიტომ გარშემო აღარ დარჩას. ესე გასაგებია, რომ აქაც რაღაც ინტერესია. პრობლემა ის კი არა, რომ ჩვენ არ გვინდა აქედან წასვლა. ეხლა უკვე ისეთ სიტუაცია, რომ გვინდა წასვლა, მაგრამ ისე არ უნდა დადგეს საკითხი, რომ ჩვენ არ შევაკითხოთ, სად უნდა წახვიდეთ. ისევე საბჭოური აზროვნებით გადაწყვიტა, აი თქვენ უნდა წახვიდეთ აქ, იმიტომ რომ ეს ჩვენ ვიფიქრეთ თქვენს გარეშე და თქვენ რა გინდათ ფიქრი. თქვენ რა გინდათ ფიქრი, ამ ისედაც გავი, რა არ მოგწო? იქნებ არ მოგწოს, ადამიანები ვარ. იქნებ არ მოგწოს. არ გვაკუფლება არ მოგვეწონოს. მთელი პრობლემა ეს არის. კიდევ ვიმეორებ, ჩემო კარგო ხალხო, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ამ სამოქალაქო საზოგადოების შემქმნელი, ასე თუ დაუდგებით ერთმანეთს გვერდში, ხვალ ესე ვეღარ დაგვემარცხებენ, იცით რატო? იმიტომ რომ ის ჩინოვნიკი ფიქრებს, რომ ეს ხალხი ძალაა. ის ვიღაცა ჩინოვნიკი, რომელიც ამაზე აფიქროს, ხვალ დაფიქრდება, რომ იქნებ რაღაც გამოვასწორო, ჩემს აზროვნებაში სისტემა შეიცვალოს. და ამ ხალხსაც დავეკითხო, იქნება რაღაც ყვიანური მითხრა. ზუგსუკან კი არ ვილაპარაკო რაღაცეები და აქ იყო სეთური მითხლართები, რაღაცეები დავხლართ. არამედ მოვიდე და დაველაპარაკო ამ ადამიანებს. იქნებ კარგს მეუბნებია რამე. რა, იმათმა უკეთესად არ იციან, ვინ უნდა იყოს, ხელმძღვანელი თუ არ უნდა იყოს. აი ეს არის ჩემთვის ძალიან შეურაცხყოფელი და ეს აუცილებლად უნდა გამოცხადდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს პრობლემები არ მოიხსნება. ის რომ ეხლა უნდა ვარო მოხსნა სიტყვაზე ბუბა და მოვიდეს რომელიღაცა სხვა, ხო, ნუ აი ჭორები რაღაცები გარ და იმან მერე დაუქნიოს ყველაფერს და ამით პრობლემა მოგვარდება? არ მოგვარდება. ეს შეიძლება ცოტა დაიფასოს და მერე ახალი ძალი იყოს. აი ეს არის პრობლემა. აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა გავდგეთ ძალიან პრინციპულად, ძალიან პრინციპულად ჩემო საყვარელო უფროსი თაობის წარმომადგენლებო, საშუალობა ახალგაზრდა და იმ პატარებო, რომლებიც აი ამ ენთუზიაზმზე ამ ქეთს ვიხრი დაწყებული, აი ეს 24 წელი არ დადგა საშველი, რომ ამ ადამიანს მიეცეთ ღირსეული ნორმალური, ასე ვთქვა, თავისი შრომის ღირსეული დაფასება. აი მე ქეთს ვიხრი მაწინაშო, აი ესეთი ენთუზიაზმზე მუშაობენ ამდენი წელია, ამდენი წელია, ხმის ამოუღებლად და ამოუღებინათ ხმა მოსამართლობამ სწორედ იმათ, რომელიც არა და არ დამთავრდა ამ ქვეყანაში. აი ეს ერთი აზრის დიქტატი, რომ მე რასაც მინდა იმას გავაკეთებ. ეს ასე არ არის. და როდესაც ჩვენ დავგებით ამას და საბოლოოდ მინდა ვთქვა, მაშინ ჩვენ გავიმარჯვებთ. ყოველთვის გავიმარჯვებთ და ძალიან დიდი მადლობა აი ეს ნებისმიერ თქვენგანს, რომელიც აქ გვძანდებით, იმიტომ რომ ხვალ ჩვენ დაგიდგებით გვერდში. ზეგის დაგიდგებათ, აი ესე შეიკრება საზოგადოება, რომელსაც სახელმწიფოებრივად მოაზროვნე საზოგადოება ჰქვია და არა დაკსაბსული. ბატონო ზეკავაშანიძეს მინდა ვთხოვო, თუ აქვს სურვილი. ჩემი ვრცელი ლაპარაკი უკვე ზედმეტია. ხელნაწერთა ინსტიტუტი არის ის დაწესებულება, სადაც ჩვენი ქვეყნის ისტორიული წარსული, ჩვენი ძველი კულტურა არის მატერიალურად თავმოყრილი.
am institut, am centru unde mă Mă davina hedres, rom halks, ak mosuls, ძალიან კარგად ესმის ეს მნიშვნელობა. Ak, rom tkves rom chven utrosi taoba vart. Chven tvat utrosi taoba tsara vart. Am institutze chvenze adre idev zrunavden. Chveni utrosi taoba imatkan gadmogvetsa chven es Ivan Javakhishvili, Ektime Takhaishvili, Agaki Shanidze, tavisi pefit modiodenat, da, I am institutis fondemshi, mohkondat, sadgatsa, gadagdebuli, zogjer nagavshi dapovni, miusapari khelbatzarebi. Chveni movaleoba aris, rom es davitsvat. Me vkhedav, rom chven khalkhshi, I am is datsvis, Daiamis Mornis Survili Aris. Storet Britanes, ak gamosulebaro, es araris, erteuli, directorisa, tu gavernisa problema. Es aris problema imisa, rom es gansa utrebuli ragataris. Es aris israt eutis, plianat kartel ers. Ეს არ არის ერთე საუწყებო დაწესებულება. Ამიტომ ყველამ უნდა მოუაროს მას. Ძალიან კარგია, რომ დღეს აქ შევიქმნებ და რომ გამოვთქვით სურვილი და მზადყოფნა აი ამ საქმის დაცვისა და გაგრძელებისა. Მე მეტი სათქმელი ეხლა აღარაფერი მაქვს. Dimi madlova kalbatenam zakalam khardajevistvis da tanatkomistvis qualtvis sazogadebas gvinda shevaxsenot rom online mindinareobs khanatserta eronuli tsentris khardasaqeri petitsia shegizliat shekhvidet khanatserta eronuli tsentris facebook gvelze sadats ikhvilat online petitsias da moazerot kheli tkveni khardajera ძალიან მნიშვნელოვანია ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დაცვისთვის. Ვთხოვთ გაავრცელოთ ასევე თქვენს მეგობრებში, თქვენს ნაცნობებში და მხარი დაგუჭირეთ. Მე მინდა საგრესის გადარჩენის კომიტეტის საზოგადოების კომიტეტის წევრებს, რომლებმაც გამოთქვეს ჩვენი მხარდაჭერის სურვილი, წარმომადგენლებს ვთხოვ. გამარჯობა, მოგესალმებით. ჩვენ გახლავართ საქმის გადარჩენის საზოგადოებრივი კომიტეტი, რომლებიც, რა თქმა უნდა, გული და სულით უერთდებით თქვენს პროტესტს და საზოგადოების პროტესტს იმასთან დაკავშირებით, რაც დღეს ხდება. სამწუხაროდ, ჩვენ ისეთი გამოცდილება გვაქვს, რომ აქციებიდან აქციებამდე დავდივართ, ჩვენს ქვეყანაში ისეთი რაღაცების დაცვა გვხვდება, რაც ჩვენ არანაირ ლოგიკასთან ახლოსაც არ არის. Მე არ მინდა დიდხანს შეგაწყვილო თქვენ, ახლა მომზადებული გვაქვს პატარა სიტყვა და მიმართვა საზოგადოებას ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მხარდასაჭერად და წაგეკითხავთ ამას. ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დღეს მიმდინარე მოვლენები სამწუხაროდ ერთადერთი და იშვიათი შემთხვევა არ არის. Ეს არის დღევანდელი ხელისუფლების პოლიტიკის ნაწილი, რომელიც ჩვენ საყრისის გადარჩენის საზოგადოებრივმა კომიტეტმა ნათლად დავინახეთ საყრისის მსოფლიოში უძველესი ოქროს მაღაროს განადგურების მაგალითზე. Ეს რაც ხდება დღეს ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში უკვე მოხდა საყრისზე და ხვალ ეს პროცესი აუცილებლად გაგრძელდება, თუ საზოგადოებამ დროულად არ მოახდინა რეაგირება. Დღეს ხელისუფლება, მისი ერთ-ერთი შემადგენელი კომპონენტი, განათლების სამინისტროს აშკარად ეგრძვის მეცნიერებას, ისტორიას, აქტიურად და პასიურად. Მხარს არ უჭერს იმ დარგებს, რომლებიც ქართული სახელმწიფოსთვის, მისი იდენტიფიკაციისთვის, უმნიშვნელოვანესი და უნიკალურია. Თუ გადავხედავთ იმ ვითარებას, რაც დღეისაც არის შექმნილი საქართველოში, მიმდინარეობს შეგნებული, ან კიდევ უფრო უარესი, შეუძლებელი დისკრედიტაცია საქართველოს ისტორიის, მისი ღირებულებების, მსოფლიო კულტურებს შორის მის როლსა და ადგილზე. Და ეს ხდება მაშინ,
როდესაც მსოფლიოში შეინიშნება ჩვენი კულტურის და ისტორიის მითვისების აშკარა მაგალითები. Ხდება ეროვნული თვითშეგნების მიზანმიმართული განადგურება. Სამწუხაროდ, გამართლა ჩვენი პროგნოზი, როცა ვამბობდით, რომ საყდრისით დაიწყო და ხვალ ეს პროცესი შეუჩერებელი გახდება. Ამჯერად მიზანი უძველესი ბიბლია და ხელნაწერთა ეროვნული ცენტრია. Გამართლა ჩვენი პროგნოზი იმაზეც, რომ ინვესტორის ინტერესების დაცვის მოტივით კიდევ ბევრ რამეს გაანადგურებენ და მოსპობენ. Გამართლა ვარაუდი, რომ ხელისუფლება არ იცავს ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს და მოქმედებს გაურკვეველი ინტერესების დასაცავად. Გაუვიდათ გუშინ საყდრისი სამწუხაროდ, დღეს უნდათ გაუვიდეთ ეროვნული ცენტრი, ხვალ კი მეცაც მოინდომებენ. Როგორც ცნობილია, საქართველოს ისტორია გაცილებით ძველია, ვიდრე ამას ასწავლიან სკოლებსა თუ უმაღლეს სასწავლებლებში. Ამის შესწავლისთვის კი არაფერი კეთდება. Ეს მიმართულებები არ ფინანსდება. Ხოლო ის, რაც ამას ადასტურებს, ნადგურდება საყდრისი, ბერიკლდეები, ბევრი სხვა. Და ეხლა ამას ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ბრძოლას დაემატა. Რას ნიშნავს ეს? Ერი უარს ვამბობთ საკუთარ ისტორიაზე. ხელოვნურ ისტორიას ვიცავთ, ხოლო რომ წარსულში გარკვევის საშუალებებს ვანადგურებთ? განადგურება არ არის ის ფაქტი, როდესაც მეცნიერს, რომელიც ასეთ უნიკალურ ხელნაწერებზე მუშაობს, ასეთი პატარა ხელფასი აქვს და მას ეს თანხა საარსებოდაც არ კმარა. განადგურება არ არის, როდესაც ისეთ ადამიანებს, რომლებიც ასე გულწრფელად ეწირებიან მეცნიერებას და ქვეყნის ისტორიას, აზრსაც არ ეკითხებიან. განა ასეთი ღირებულებების დამკვიდრების სურვილი გვაქვს? Ბევრს საუბრობთ ფასეულობების და ორიენტირების დაკარგვაზე ჩვენს დროში. ძალიან ბევრი რამ, რაც ადრე აქსიომას წარმოადგენდა, დღეს უკვე ანგარიშ გასაწევი აღარ არის. Მაგრამ როდესაც საქმე ეხება არარომელიმე ადამიანს, არამედ მთლიანად სახელმწიფოს, ეს მიგვანიშნებს სახელმწიფოებრიული არსის დაკნინებაზე და სრულიად წაშლაზე. Თუ შენი წარსული არ იცი, რა მომავალი უნდა აშენო? რატომ არ აქვს ამ უძველეს ერს თავისი პრიორიტეტები და თავისი ინტერესები? Სად დაიკარგა ეს ყველაფერი? ასეთი სახელმწიფოებრივი აზროვნების მკვეთრი დეფიციტის პირობებში განსაკუთრებით დასაფასებელი და სანთლისაძებარია ადამიანები, ვინც იმდიაც ემსახურება თავის ქვეყნის ინტერესებს არ ყიდის, რაც სადღეისო ხელისუფლების პრიორიტეტი არ არის და რაც ფიქრობ დანაშაული ქმედების კვალიფიცირებას საჭიროებს. ჩვენ სურს ვიცხოვროთ ისეთ ქვეყანაში, სადაც ყოველი ადამიანის შრომა დაფასებული იქნება, განსაკუთრებით დაფასებული იქნება მეცნიერება, რომელიც ქვეყნის ამოუწურავ რესურს და სიამაყეს წარმოადგენს. ჩვენ სურს ქვეყანა, სადაც ადამიანი და მისი უფლებები უპირატესი ამოსავალი წერტილი იქნება. სამწუხაროდ, ზუსტად ეს იყო დღევანდელი ხელისუფლების მოსვლის დაპირება, რომელიც ისევე როგორც ბევრი დანარჩენი დაპირება, მხოლოდ ხმის მისაცემის ატყუარა გახდა. ვფიქრობ, ჩვენი საზოგადოება შეიცვლება. ბევრჯერ მოტყუებული, ოცნება განადგურებული, შეურაცხყოფილი, ისტორია წაშლილი საზოგადოება იმედია, აღარ შეებუება და ხმას ამოიღებს ყოველი უსამართლობის წინააღმდეგ. დღესაც ჩვენ მორიგი უსამართლობის გამო გამოხატავთ პროტესტს. სამწუხაროდ, ამ ბოლო დროს თითქმის ყველაფერზე გჭირდება გაპროტესტება. განსაკუთრებით გულსადკენია, რომ ეს პროტესტი ხანდახან ანბანურ ჭეშმარიტების დაცვას ეხება. იმედია, ეს არის ღირსეული საზოგადოების ჩამოყალიბების გზა. იმედია, ამ პროცესების შემდეგ ჩვენ ერთი დადებითი რამ გვექნება: აქტიური ღირსეული საზოგადოება. ეტყობა, ჩვენ ამ პროცესის მომსწრენი და შემოქმედი ვართ. საყდრისი დაცვის საზოგადოებრივი კომიტეტი გიცხადებთ სრულ მხარდაჭერას და ამ უთანასწორო ბრძოლაში, რომელშიც ჩვენ დიდი ხანია უკვე ჩართულები ვართ. იმედია, შეუძლებთ საზოგადოების გამოფხიზლებას მისი ისტორიის, კულტურის და თვითმყოფადობის დასაცავად. დიდი მადლობა. მადლობა კომიტეტის წევრებს მხარდაჭერისთვის. მე მინდა შევახსენო საზოგადოებას, რომ აქვე ჩვენი თანამშრომლები ავრცელებენ პეტიციას. შეგიძლიათ ადგილზე, ვისაც არ აქვს ინტერნეტში ხელის მოწერის საშუალება, ადგილზე მოაწეროს ხელი და დაგვიჭიროს მხარი. Და ბოლოს, ვიდრე ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დირექტორს გადავცემ სიტყვას, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის თანამშრომლების სახელით მინდა განვაცხადო.
რომ არ ვაპირებთ გაჩერებას, ვიდრე ჩვენი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება, არ მოგვაქცევენ სათანადო ყურადღებას და არ ჩაგვთავენ ცენტრის გარშემო მიმდინარე ყველა პროცესში. Დიდი მადლობა ყველას მოგზაურობისაგან. Გადაჭერისთვის ჩვენ აუცილებლად ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მთელი კოლექტივი აუცილებლად გავაგრძელებთ ბრძოლას. Მე მინდა დიდი მადლობა გადავუხადო საპატრიარქოს ახალგაზრდულ ანსამბლ იარნანას, რომელმაც გამოთქვეს ჩვენი მხარდაჭერის სურვილი და ღონისძიების ბოლოს, აქციის ბოლოს შეგვესრულებენ ერთ ნომერს. Მანამდე კი ბატონ ბუბას თხოვ სიტყვას. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის, მოგზაურობისთვის, დამოკიდებულებისთვის, სიყვარულისთვის. ბოლო წლების ჩვენი ძალიან ბევრი აქტივობა მიმართული იყო ერთი კონკრეტული მიზნისაკენ. მიგვეგზია ერთობით ეს დაწესებულება აქციოს ჩვენი ქვეყნის სავიზიტო ბარათად. მე ხშირად ვამბობ ამ სიტყვებს და გავიმეორებ. მე ღრმად მწამს, აი როგორც თქვენ გიყურეთ, აი ასე მწამს ზუსტად, რომ ეს დრო აუცილებლად მოვა. აუცილებლად დადგება დრო, როდესაც ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი იქნება ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი უპირველესი დაწესებულება, ჩვენი საამაყო ყველა ქართველისთვის საამაყო დაწესებულება და ჩვენი ქვეყანა გამოიყენებს ადეკვატურად იმ უზარმაზარ პოტენციალს, იმ დიდ მემკვიდრეობას, რაც აი აქ, აი ამ საცავში გახლავთ დაცული. ერთი მხრივ და მეორე მხრივ იმ დიდ ტრადიციებს, იმ დიდ დამოკიდებულებებს, რაც ჩვენს კოლექტივშია უკვე ნახევარ საუკუნეზე მეტი ხანია. ამაში მე ღრმად ვარ დარწმუნებული. უბრალოდ ეს დროის საკითხია. ეს მოხდება რამდენიმე წელიწადში თუ რამდენიმე ათეულ წელიწადში, ეს არის ჩვენი საზოგადოების, ჩვენ საზოგადოებაზე დამოკიდებული, თითეულ ჩვენგანზე დამოკიდებული. მადლობა, რომ ყველას გვესმის, რომ ძალაერთობაშია. მადლობა, რომ ამ საბოლოო ბიზნესკენ ყველანი ერთად მივდივართ. მოგესალმებით საპატრიარქოს ახალგაზრდულ ცენტრის ანსამბლ იარნანამ. ჩვენთვის და საერთოდ ახალგაზრდობისათვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი საგანძურის დაცვა. აქ არის დაცული ექვთიმე კერესელიძის საგალობლები აგრეთვე. და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ესეც, რომ გაფრთხილდეს და მოუაროთ მთლიანად საზოგადოება მას და სხვა სიწმინდეებს და საგანძურს. ეხლა შემოგთავაზებთ ზუსტად ექვთიმე კერესელიძის ტროპარს და შეგვეციოთ ყველას და ყველაფერი გაკეთდებოდეს. და ბატონ ბუბაკიძესაც უცხადებთ დიდ თანადგომას და მთლიანად ხელნაწერთ. Amen.
მადლობა მსახიობებს, პატენცობნო საზოგადოების წევრებს. Დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მხარდაჭერისთვის, თანადგომისთვის, ერთად მოგვუაროთ ხელნაწერებს.